დღეს კოტე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო თეატრში პრემიერა გაიმართა მაკამ ახარაძის სტუდიის ბავშვებმა სპექტაკლის ჩვენ ცეკვავთ გერშვინს წარმოადგინეს. დადგმაში სტუდიის სხვადასხვა თაობის მსახიობები მონაწილეობენ. პრემიერა სტუდიის 15 წლის იუბილეს მიეძღვნა, როგორც სამხატვრო ხელმძღვანელმა მაკამ ახარაძემ აღნიშნა, სპექტაკლში სტუდიის ყველა აღსაზრდელთან ერთად მიწვეული მსახიობებიც მონაწილეობენ და ფინალურ ნაწილში სცენაზე ერთდროულად 65 ადამიანი დგას. ეს სპექტაკლი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და საერთოდ ეს თარიღი, იმიტომ რომ ჩვენ იუბილარები ვართ წელს, შეგვიშლა 15 წელი. ყველა თაობის, ჩვენი უფროსი თაობა არის, რომლებმაც დაამთავრეს სწავლა და უკან დაბრუნდნენ. ეს პირველი შემთხვევა არ არის, მაგრამ პირველი შემთხვევა, რომ ისინი მონაწილეობენ პატარებთან ერთად სპექტაკლში. თამაშობ მუზის როლს, ძალიან მომწონს ეს როლი. ეს მესამე როლია, რაც მთავარ როლში ვარ და რა ვიცი, ძალიან მომწონს ეს როლი. მე ვთამაშობ მარსელა ჯულიას და ყვავილს. ძალიან მომწონს ეს სპექტაკლი, იმიტომ ასეთი სპექტაკლი პირველადაა.